ერთ იმას ქონდა ბებერი კიდე ხო მენდემანის მაგას ქონდა ეგეთი ფრაზა რომ გუშინდელი ნადაბადების დღე ვარი ვარ ერთი გოგო მომწონდა ბაღში რამდენი 4-ის ვიყავი სოფო ერქვა მგონი თუ რაღაცა და ვიღაცა ლევანი მყავდა კონკურენტი რა და რა შე როგორ ვარ იცი მოვდივარ გონია რომ აი იმ ასაკისთვის გონია რომ ძალიან cool პონჩი მოვდივარ და მასწავლებლებმა მოხდეს მაწონი რომ სადღაც წაიღეთ და მიგვაქეს მაწონი რა და ეს გოგო ვიღაცა ხუჭუჭაჭმები რაღაცა ჩიჩილი და უცებ ეს მაწონი მივარდება რა და ტყდება აი მახსოვს ეს პანძის სირცხვილის გზნობა რომ თვითონ ადამიანი უნდა იყოს მზად ამისთვის რომ ეს აი გეუნები რა ანის თანადამოკიდებული იყო და დღემდე არის რაღაც პონჩი ფსიქოლოგიურად მაგრამ მან თქვა ეგეთი ფრაზა რომ ხო ეს შენი გასავლელი გზაა რა აი ჩემ თავს რო უყურებ ბავშვს რომელიც სანამ აი ყველაფერი შეეჯახებოდა ბიჭო მართლა საყვარელი ტიპი იყო იუმორით სავსე სულ რაღაცების პაროდიებს ვაკეთებდი 7 წლიდან თუ რაღაც ყველა მეზობლის ყველა იმის ანუ შეიძლება ვიღაცამ თქვას თავის თავზე მაგრამ ეგეთი ბავშვი ვიყავი მართლა ხო ხარ დავიწყებ რაღაც ტყუილებს ლაპარაკი ხო და აღქმულიც ეგეთი ვიყავი სხვებისგან. ხო და რომ მიფიქრია ბიჭო რატო დაუშავე იმ ბავშვს ამდენი, აი რატო უნდა გადაეტანა ის და რატო არ იმსახურებს რომ ბოლო-ბოლო იყოს ბედნიერი. აი რატო? ამიტომ ეგ არის იქ რაღაც შაო ბანკი მქონდა და იმებს რო ქვია ვარიგებდი აგერ პენსიები შაო ბებოს პენსია იყო იქ რა და იქ მთელი ვაკეც მაო დაპურებული მყავდა და აგერ ბოლოს ხო ვერ ნახე იქ სპეცრაზმით მივარდი იქ მაშინ იყო ეგეთი ფრაზა და სცენარში ვკითხულობ რომ უნდა იყოს მეუნებიან რომ იცით რა არის ბატონო შაგუს ყველაფერი დამთავრდა რაღაცა და მე ვიძახი what და აუ ამაზე როგორ გაუჭედა იცი რეჟისორს რომ მეთქი ბიჭო რა what ეხლა როგორ წარმოგიდგენი ეხლა კიდე უფრო მეტად ხვდები იმასაც რატო დავიწყე საერთოდ ეს ამბავი ეხლა კიდე უფრო მეტად ხვდები აი მაშინ რამდენად ცუდად ვიყავი რა ფაქტიურად განადგურების რეჟიმში ვიყავი და რამდენად ესე იგი დიდი თურმე ტრამვები მქონე გადატანილი შენ მამბლ რეპი არ გიყვარს მე მგონი შენ არ გიყვარს ой ფოსის ხრემერს ამა და ნუ ჯოი აი ვერ გავიგე კულტურა ხო ანუ